აფეთქებიდან დაახლოებით 10-15 წუთში ჩემმა ჯარისკაცებმა გამიკეთეს ევაკუაცია და ვიყავი უკვე რეამინაციის ბლოკში. როდესაც დამირეკეს და პირადად ბრიგადის მეთაური ვიცე-პოლკოვნიკი ბლიაძე იყო მაშინ მეორე ქვეითი ბრიგადის სენაკის და პირადად მითხრა ის მდგომარეობა, რომელიც ჩემს ძმას სჭირდა იმ დროისათვის. რა თქმა უნდა, შოკში ჩავაგდი და ერთადერთი შეკითხვას რაც უსვამდი ხშირად, მეთქი ცოცხალი არის თუ არა ჩემი ძმა. სულ იყო პაუზა. გამიმართლა იმაში, რომ ბაზასთან ვიმყოფებოდი ძალიან ახლოს. იქ სწრაფად იყო ჩახат ჩემმა სამხედროებმა, მოხდა ცეცხლის ჩაქრობა, იქ უსაფრთხოების აღება, ჩემთვის პირველადი დახმარების აღმოჩენა. კიდე დიდი უბედურება ის იყო, რომ ის თვითმკვლელი კამიკაცე დაიშალა, ანუ მალარიით იყო დაავადებული, ტიფი, სოკო და კიდე სხვა ვენერიული დაავადებებით იყო დაავადებული და აი ეს როდესაც ძვლები მოხდა, მისი ძვლები ჩემს სხეულში შეგნით ხო? იმ დამწრობის, ნამსხვრევების, ტრავმების და სხვა დაზიანებების გარდა სისხლიც მომიწამლა და იმ ტერორისტის დაავადებებიც გადმომედო მე. რომ მოხდარიყო მისი ბაზაზე შესვლა და ესეთი აფეთქების ბაზაზე განხორციელება, რაც მათ ჩანაფიქრი ჰქონდათ, თვითონ თალიბანს ძალიან ბევრ სამხედრო მოსამსახურეს გამოიყვანდა მწყობრიდან. მამისათვისაც ძალიან თავზადამცევი ამბავი იყო, რა ვიცი, ძალიან ცუდად გახდა. ნერვულობის ნიადაგში რამოდენიმე ხანში ინსულტი გადაიარა. ამირან სოდნია, დაჭრილი არის თუ გეშინია. ის იყო რომ გავიგე ერთადერთი შემდეგ აღარ მახსოვს. ავღანეთიდან გერმანიაში გადამიყვანეს როგორც უსინათლო, როგორც პარალიზებული 1%-იც კი არ ეიმედებოდათ, რომ კომიდან გამოსულიყავი. არანაირი იმედი არ არსებობდა. იმისათვის, რომ ეს მალარია, ტიფი, სოკო და სხვა ის ვენერიული დაავადებები დაემარცხებინათ, წარმოიდგინეთ 100 ლიტრამდე სისხლის გადასმა. ანუ ამ გადასმას გაუძელი 20 ჯერ მოხდა სისხლის ფილტრაცია. სოფლიოში არ არსებობს ადამიანი, რომ 100 ლიტრამდე სისხლი გადაესხას და დაემუშავებინოს, გაეფილტროს. სასუნთქი აპარატიდან ხდებოდა ფილტრების ვენტილაცია, ანუ ჟანგბადის მიწოდება. ჰქონდა ეგრეთ წოდებული ზმეიკა, ასე ვთქვათ, მუცელზე გაკეთებული, სადაც დილით გაახსნდნენ და გადაშლიდნენ თნიანად მუცელს და ამოწმებდნენ შინაგანი ორგანოებს თუ როგორ ფუნქციონირებდა. არ მქონდა თავის ქალა. მარჯვენა მხარეს ან სრულად არ მქონდა მარჯვენა მხარეს თავის ქალა. დაახლოებით 4 დღეში ყველანაირი დაფინანსებით უზრუნველყე ჩემი გადაფრენა გერმანიაში ქალაქ ლანშტულში. ის გზა, რომელიც აეროპორტიდან იმ სამედიცინო ცენტრამდე გავიარე, ალბათ ის გოლგოთის გზა იყო. ნამდვილად იმაზე მეტი სურათი დამხვდა, ვიდრე წარმოვიდგენდი. აი ჩემი ძმა ალბათ ზოგად ვიზუალით ვიცანი რომ ეს იყო ჩემი ძმა რა. უნებურად ცრემლი წამსკდა, თავი ნამდვილად ვერ შევიკავე. როგორც ჩემი ძმა მიყვება, უბრალოდ შენს ხეულზე მინდოდა ხელი დამედო, შემეგზენი როგორც ცოცხალიო რა. მეტი არაფერი არ მინდოდა, იმიტომ რომ დღეს არა ხვალ მოგდება, ხვალ არა ზე გარდაიცვლება, ანუ ხო ხდებით, ანუ დღე-დღეზე ელოდებოდნენ ჩემს გარდაცვალებას. დაიჭნენ ექიმები და ამიხსერეს სიტუაცია, თავი ბოლო ავღანეთიდან აქამ იმ დღეს ჩათვლით, მაგრამ შემდეგ მეუბნებოდნენ თუ რომ იცი რა, აზრი არ აქვს, ჩვენ აპარატიდან მალე უნდა გავთიშოთ. იმიტომ რომ არ შეესაბამება ეს, სიცოცხლის შანწყალი არ არის იმდენად ამაკმაყოფილებელი. პოლკოვნიკი მამულაშვილი იყო იმ დროს გერმანიაში წარმომადგენელი სამხედრო ატაშე. ისინი დაარწმუნა იმაში, რომ ჩვენ ქართველები, რომლებიც მართლმადიდებლები ვართ,
მანამდე ვაცოცხლებთ პაციენტს და ადამიანს, სანამ ის ცოცხლობს და მისი გული მუშაობს. მეორე მხარეც აქვს ამ ყველაფერს, ჩვენ მონაწილეობთ ISAP-ის სამშვიდობო მისიაში და თქვენ რომ ასე მოიქცეთ. შეიძლება ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებზეც კი აისახოს ეგ. მადლობა ღმერთს ნამდვილად, რომ ასეთი ძალისხმევა გამოიჩინა პოლკოვნიკი მამულაშვილმა, მადლობა მას და ნამდვილად გადაიფიქრეთ, რომ აპარატი გამოეთიშათ მისთვის. აი ეს ყველაფერი რო ნახა ჩემმა ძმამ, ხო? ურთულესი იყო მისთვის, აი ხოლოდ ლოცვა დაიწყო. ღვთისმშობელს აი ლოცვის წინ დედა ღვთისმშობელს თხოვეო, რომ ჩემი ძმა კიდეო ფორმა ჩაიცო პირნათად ემსახურება სამშობლოს და არ წაიყვანო გემოდარებიო და მე შენთვის ვილოცებ, რომ ჩემი ძმა გამოჯამრთელდეს. რადგან ვიცოდი, რომ რა თუ მადლიანად თუ რწმენით წავიკითხავდი, რაღაცა ჩემში იყო, რომ რაღაცა გადავიდოდა მასზე მადლი და ღმერთის წყალობა რაღაცა მოხდებოდა. ყოველ წუთს არარეგულირებად იყო მისი სისტემები, ყოველთვის რაღაცა ასე ვთქვათ გამოცემდა განგაშის სიგნალს და ყოველთვის ექიმების მიმოსვლა იყო მის პალატაში. რაღაც კუთხეს ავირჩევდი ან ლოგინის ფეხებთან, მის ფეხებთან დამდგარიყავი, ან რაღაც კუთხეში დამდგარიყავი ოთახის, რომ ლოცვა მეკითხა. 21 სექტემბერი იყო ზუსტად ღვთისმშობლობა დღე. და რასაც კი აი გამწარებული ძმის იმით ავდექი გავიღვიძებ დილით ადრე წმინდა ღვთისმშობელო მეთქი მოდი მეთქი რა დღეს რაღაცა პატარა მაინც რაღაცით გამახარე მეთქი დღევანდელი გადასვლით ჩემს მასთან მეთქი რაღაცა ნიშანი მაინც მომეცი რომ რაღაცა წინსვლა წავიდა მის კურნალობაში მეთქი და დავდექი და დავიწყე ლოცვა მომეჩვენასავით მომენტი მოხდა რომ ყბა გაანძრია ჩემ ძმამ ხო და ლოცვა შევწყვიტე და ვიცე-პოლკოვნიკის ცხოვრებაში რომელიც იმ დროისათვის მისი კურნალი ექიმი იყო ექიმებს უძახის და ეუბნება რომ აიო ნახე თუ ყბის მოძრაობა დაიწყო ანუ რაღაცა იმპულსები რაღაცა ტვინმა მოქმედება დაიწყო ექიმებმაც როგორც თქვეს რომ აი ზოგადად შეიძლება რაღაცა იმპულსი იყო და უბრალოდ გამოძახილი ორგანო ესო არანაირ სიცოცხლის შანწყალს არ უდრის და არანაირი ისეთი არ მოხდარო მეორე დღეს გადავდივარ ისევ ლოცვას ვიწყებ და ხელი აიწია და აი დაეცა